საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქართული ფარმაცევტული ბაზრის შესახებ ახალ ანგარიშს აქვეყნებს. დოკუმენტში საუბარია ბაზრის ოლიგოპოლიაზე. საქმე ეხება ქართულ ფარმაცევტულ სექტორში რამდენიმე დიდი კომპანიის დომინირებას, რომლებიც იმპორტის, დისტრიბუციის, საცალო ვაჭრობისა და წარმოების სექტორს აკონტროლებენ. კვლევაში ნათქვამია, რომ სწორედ ამ კომპანიების ბაზარზე ბატონობა იწვევს მაღალ ფასებს მედიკამენტებზე. ანგარიში რამდენიმე რეკომენდაციასაც შეიცავს. Aversi, PSP და GPC, ესი სამი ფარმაცევტული კომპანიაა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიშის მიხედვით ბაზარზე დომინირებს. ორგანიზაციის მონაცემებით საქართველოში მედიკამენტებზე ფასნამატი ევროპული ქვეყნების მაჩვენებელზე მაღალია. სამი წლის განმავლობაში წამლებზე ფასები 23.7% გაიზარდა. ეს 4-ჯერ მაღალი მაჩვენებელია ჩვეულებრივ ინფლაციაზე. საბოლოოდ ეს ყველაფერი მოსახლეობას მძიმე ტვირთად აწვევა. არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილ ანგარიშის შედეგებს არ იზიარებს და ადგილობრივი წარმოების ხელის შეშლის მცდელობა დაფასებს კომპანია ავერსის დამფუძნებელი პაატა კურდანიძე. მისი თქმით, 2009 წელს მიღებული კანონით, რომლითაც პარალელური იმპორტი დაიშვა, წამლებზე ფასი შემცირდა. ჩვენ თუ მაგალითად ფორტუმს გლაქსოდან პირდაპირ ინგლისიდან ვყიდულობდით 7 დოლარ ნახევრად, დღეს იგივე ფორტუმს ლატვიაში ვყიდულობთ 2 დოლარ ნახევრად, იგივე გლაქსოს ნაწარმს. გამჭვირვალობა საქართველოს რეკომენდაციებით სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოსაც მიმართავს და ხარისხის სათანადო კონტროლისკენ მოუწოდებს. ხარისხის კონტროლი არის პირველი, რაზედაც ზრუნავს ჩვენი სააგენტო, რა თქმა უნდა. პირველ რიგში. შესაბამისად, ეს კომპლექსური ღონისძიებები არის ამისათვის ჩასატარებელი და ტარდება და ეს არ არის ერთი ან ორი ღონისძიება და ასე შემდეგ. ეს წლის განმავლობაში გაწერილია ყველა ფარმაცევტული ბაზრის მიმოქცევაში. კიდევ ერთხელ უნდა მოხდეს გადახედვა სისტემის და იმ ინსტრუმენტების გადასინჯვა, რომელიც სახელმწიფო მარეგულირებას დაუტოვეს. მე რა თქმა უნდა ვიცი მიზეზი, მაგრამ საჭირო ამაში სხვების დარწმუნდეს, რომ მთელი პრობლემა არის იმაში, რომ არასწორად არის ინსტრუმენტები შერჩეული და არასწორია ის მეთოდოლოგიები, რომელიც ამ ინსტრუმენტებს აქვთ. კვლევაში ასევე ნათქვამია, რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტისთვის მედიკამენტის დანიშნა კომპანიების შეთავაზებითაა მოტივირებული. წამლის სააგენტოს ყოფილი უფროსის თინა ტურძელაძის თქმით, ეს მედიკამენტებზე ფასების ზრდის ერთ-ერთი მიზეზია.